ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი ღია ოფისიდან ბრიფინგებს იმ ინტენსიური სასამართლო პროცესების ფონზე, რომელიც პრაქტიკულად არ გვიტოვებს დროს მუშაობის. დღეს ჩვენი სასაუბრო თემა, ბრიფინგის თემა ეძღვნება საქართველოში ბავშვთა შიმშილიანობას და იმ გაუცადლებელ მდგომარეობას, რომელიც შექმნილია უკვე წლების განმავლობაში. რა პრობლემაც ვერ გადაწყვიტა ვერანაირად ოცნების ხელისუფლებამ. საქართველოში დღეს არის 77,000 ბავშვი მოშიმშილე და მე მინდა ირაკლი კუპრაძეს, ჩვენი პარტიის ერთ-ერთ ლიდერს, თხოვო პრობლემის აღწერა და შემდგომ საკითხის ხედვა, გადაწყვეტა თხოვო, რომ გაგაცნოთ გრიგოლ გეგელიას. ირაკლი, თხოვთ. ჩვენ ვხედავთ და დაზუსტებით ვიცით, რომ ბავშვთა 10% იმყოფება უკიდურეს სიღარიბეში, როცა მათ არ აქვს შესაძლებლობა მიიღონ ის მინიმალური სტანდარტული კვებითი რაციონი, ზრუნვა ოჯახების თუ სახელმწიფოს მხრიდან. ამაზე პასუხისმგებლობა მხოლოდ მხოლოდ ეკისრება როგორც ხელისუფლებას, ასევე სახელმწიფოს. ჩვენ ძალიან ძიმე სტატისტიკა გვაქვს, რომ აი ამ ძიმე რეალობის შედეგად 300-მდე ადამიანი, ბავშვი, ჩვენ მომავალი იღუპება მხოლოდ იმის გამო, რომ მათ არ აქვს შესაძლებლობა სრულფასოვნად განვითარდნენ. პოლიტიკურმა გაერთიანება ლელო საქართველოსთვის ეს საკითხი უნდა გახადოს პრიორიტეტად, რადგან ბავშვები არიან ის ჯგუფი, ის მოწყვლადი ჯგუფი ჩვენ სახელმწიფოში, რომელსაც ყველაზე მეტად ჭირდება დღეს გაძლიერება. და ამ საკითხებზე ვისაუბრებთ იმისთვის, რომ ჩვენ შევქმნა ძლიერი სახელმწიფო, სადაც იქნება ძლიერი მოსწავლე, ძლიერი სტუდენტი და ძლიერი მოქალაქე, რომელიც უნდა გაზარდოს და აღზარდოს ქართულმა სახელმწიფო. ელო საქართველოსთვის, ხელისუფლებაში მოსვლიდან პირველივე 2 წლის თავზე სრულად აღმოფხვრის ბავშვთა შორის შიმშილს შემდეგი ნაბიჯების განხორციელებით. პირველ რიგში გრძელვადიანი ნაბიჯი. ეს არის სწრაფი ეკონომიკური ზრდა და ღირსეული სამუშაო ადგილების შექმნა. ეს არის ის ნაბიჯი, რომელიც უზრუნველყოფს, რომ საქართველოში არც ერთ ოჯახს არ უძევდეს სახელმწიფოს ანაბარა ყოფნა იმისათვის, რომ თავის ბავშვებს ყვებავდეს ღირსეულად. ჩვენ შევამცირებთ ფუჭ ბიუროკრატიულ ხარჯებს, რომელიც დღეს სრულიად ამორალური რაოდენობითა ჩვენ სახელმწიფოში. ეს იქნება 350 მილიონი ლარის რაოდენობით. და ეს თანხა მოხმარდება ბავშვთა შორის შიმშილის დამარცხებას, ისე როგორც სხვა სასიცოცხლო კრიტიკული მიმართულებებით სიტუაციის გამოსწორებას. ჩვენ მივიჩნევთ, რომ მორალურად და პატრიოტულად უმნიშვნელოვანესია, რომ არც ერთი თეთრი არ ეხარჯებოდეს ბიუჯეტიდან, იქნება ეს უაზრო ბორდებსა თუ სიპებზე თუ მანქანებზე თუ სხვა მიმართულებებით, და ხმარდებოდეს საქართველოს ხალხის განვითარებას, პირველ რიგში ბავშვების და მოხუცების დაცულობას და მათ ღირსეული ცხოვრების უზრუნველყოფას.